რუსეთის ფედერაციის შეიარაღებული ძალების გენერალური штаბის თავარი სადაზვერო სამმართველოს საქართველოს მIER აფხაზეთსა და ეგრეთწოდებულ სამხრეთ ოსეთე თავდასხმას არ გამორიცხავს. ეს განცხადება დღეს რუსეთის შეიარაღებული ძალების გენერალური штаბის თავარი სადაზვერო სამმართველოს უფროსმა გენერალ-лейტენანტმა ალექსანდრე შლახტოროვმა გააკეთა. გენშტაბში არ გამორიცხვენ საქართველოს მიერ ახალი შეიარაღებული აგრესიის დაწყება საფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის ძინა აღდეგ. განაცხადა შლახტოროვმა სიტყვით გამოსვლისა სამხდრომ ზერავის დღესთან დაკავშირებით. საქართველოსთან დაკავშირებული სიტუაცია დაძაბულიrჩება იმის გამო, რომ საქართველოს ახლანდელი ხელისუფლება არათუ უარსაცხადებს აღიაროს საფხაზეთისა და სამხედრო სეთის დამოუკიდებლობა, არამედ ყველა საშუალებით ცდილობს ისინი კლავს საქართველოს შემადგენლობაში, თავისი იურისდიქციის ქვეშ დააბრუნოს განაცხადა შტრაქტო რომა და დასცინა, რომ თუ ყოველები ამას დავუმატებთ იმას, რომ სააკაშვილის მეტაურობით არსებული საქართველოს ხელისუფლების მიერ ჩაფიქრებულიქმედებების წინასწარ გათვლა შეუძლებელია. თავს საბეთ შესაძლებელია რომ მათ გამოიყენონ სამხედრო ზალა ამ დაອმორჩილებელი რესპუბლიკის დასამორჩილებლად. ასე რომ ჩვენmodelVersionების სამგვარ განვითარებას არ გამოვრიცხავთ დაສინა ალექსანდრე შლახტרובმა.